კაცებს გაიხსენებს კვირეულის ორგანიზატორი მედია ჰოლდინგი პრაიმ ტაიმია. კვირეულის ფარგლებში ხოლმე სწორედ პრაიმ ტაიმის ორგანიზებით წიგნი გმირის პრეზენტაციაც გაიმართება. წიგნში თამოყრილი აგვისტოს ომის გმირების ისტორიები, აგვისტოს ომის გმირებს მთელი წლის განმავლობაში გაზეთ პრაიმ ტაიმში რუბრიკაც ეძღვნებოდა. მუსიკალური დრამის თეატრში ამ წუთებში ხვანიდელი ღონისძიების გენერალური რეპეტიცია მიმდინარეობს. და რა ხდება ამ წუთებში მუსკომედიის თეატრის ეზოში თამარ ურუშაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში თამარ გისმენთ. დიახ, მე ვიმყოფები ზუსტად იქ, სადაც ხვალისთვის ემზადებიან ხვალ მუსიკი და დრამის თეატრის ეზოში გაიმართება პირველი პრეზენტაცია პირველი წიგნის, რომელიც ომიდან 2 წლის შემდეგ გამოდის. ამ წიგნში თავმოყრილი იქნება 170 გმირობის და 170 გმირის ისტორია. პრაიმ ტაიმი მთელი წლის განმავლობაში რეგულარულად ბეჭდავდა სტატიებს, ისტორიებს ამ ადამიანებზე, მათი გმირობის შესახებ და საბოლოოდ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ეს ყველაფერი გამოცემული იყო ერთ წიგნში. წიგნში შესულია 170 ისტორია, როგორც გითხარით, მის ყდაზე არის თითოეული ამ ადამიანის სახელი და გვარი დაბეჭდილი და მთავარი პრინციპი, რის გამოც პრაიმ ტაიმის გუნდი გაერთიანდა იდეის გარშემო, ეს არის იდეა, რომ ყველამ უნდა იცოდეს ვინ არიან გმირები, მათი სახელები, გვარები და მათი კონკრეტული ისტორია. 170 ოჯახი ელოდება ამ წიგნის გამოსვლას, მათ ჯერჯერობით არ უნახავთ ეს წიგნი, თუმცა უკვე იციან თუ რა ეწერება წიგნში. ისინი ამბობენ, რომ სიცოცხლე გრძელდება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი შვილების, მეუღლების, დების თუ ძმების ისტორია თაობებს გადაეცემა. ჩემი ძმა, როგორც მოგეხსენებათ, იყო სამხედრო პირი, უფროსი ლეიტენანტი, ბრავოსას მეთაური და ომის დაწყების წინ ის იყო თავის ნაწილში და იარაღის დარგების დროს მან თქვა ესეთი სიტყვები: მოგეშინიათ მეომრება, თუ დავეცემეთ, იცოდეთ, არასოდეს მოვხდებით ჩვენ მოდამ თოსკლები ვიქნებით. ეს არის ისტორიის ერთ-ერთი სიტყვა, რაც დაგვიტოვეს ხოთაშურის გმირებმა. ილია ჭავჭავაძე როდესაც ამბობდა, რომ საქართველოს ისტორია მეფეთა ისტორიაა, ამ ომის შემდეგ აღარ იქნება. აი, ყოველ შემთხვევაში ეს მონაკვეთი მთავარსარდლების და პრეზიდენტების ისტორია. ეს იქნება შთამომავლობას უშუალოდ ეცოდინება, ვინ იბრძოდა ბრძოლის ველზე. დღეს დილიდან ემზადება ბოლო რეპეტიცია გამართა ნიკა მემანიშვილის ორკესტრმა. ხვალ ისინი დაუკრავენ სწორედ მუსიკისა და დრამის თეატრში, სადაც გაიმართება წიგნის პრეზენტაცია. აქ შესრულდება გია ყანჩელის ნაწარმოები, რომელიც ქართველი მსმენელისთვის ალბათ იქნება პირველი. ქართულ მსმენელს ეს ნაწარმოები არ მოусმენია. ეს იყო 2003 წელს შექმნილი ნაწარმოები, რომელიც პირველად ორკესტრმა დაუსწრა ქალაქ ნიმბერში და სიმბოლური არის, როგორც თავად ნიკა მემანიშვილი აცხადებს ამ კომპოზიციის საქართველოში დღეს შესრულება ომის გასვლის შემდეგ 2 წლის შემდეგ წიგნის პრეზენტაციაზე, რადგან ეს მიეწოდა ქალაქ ინბირში დატრიალებულ ტრაგედიას. შემდეგ შეასრულა უკვე ორკესტრმა ეს კომპოზიცია, როგორც გახსოვთ, ინბირში დატრიალდა საკმაოდ სერიოზული ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის დროს, როდესაც აქ მოხდა ადგილობრივი მოსახლეობის განადგურება. აქ არის მიტოვებული სოფლები, მიტოვებული ნასახლარები და სწორედ პირველად ქართველებმა აქ შეასრულეს გია ყანჩელის ნაწარმოები. როდესაც გაჩნდა იდეა, რომ გაკეთებულიყო მუსიკალურადაც გაფორმებულიყო ამ არაჩვეულებრივი წიგნის პრეზენტაცია, მაშინათვე გამიჩნდა მოსაზრება, რომ შესრულებულიყო ეს ნაწარმოები, რომელიც თავისი ხასიათით ყველაზე მეტად ეხმიანება ხვალინდელ დღეს. საოცრად გულში ჩამწუდომი მელოდიებია, ანუ ძალიან სევდიანი სიმფონია და მიხარია, რომ მე მონაწილეობა ამაში, რა თქმა უნდა, და ბიჭების ხსოვნას რო ეძღვნება, რა თქმა უნდა, დიდი საქმეა წიგნის გამოშვება. დღეს მეც და ჩემს კოლეგებსაც და ალბათ მთელ საქართველოს უკეთია აი ესეთი ყაყაჩო, რომელიც არის ხსოვნის სიმბოლო. ხსოვნის კვირეული დაწყებულია დღეს დილიდან ქალაქის სხვადასხვა უბნებში, სხვადასხვა პროფესიის ადამიანებმა მოირგეს აი ესეთი ტიპის ყაყაჩო. დღეს ამ ღონისძიებებს ესწრებოდა ჩემი კოლეგა ნინო გომართელი, რომელიც დეტალებზე ისაუბრებს. თამარ, მეც დღეს შეუერთდი იმ ადამიანების რიცხვს, ვინც კერძზე დაიმაგრა ეს ყაყაჩო, წითელი ყაყაჩო, რომელიც არის სიმბოლო სამშობლოსთვის დაღვრილი სისხლის და ეს არის სიმბოლო იმ გმირების ხსოვნის, რომლებიც საქართველოს ნათელი მომავლისთვის რუსეთის აგრესიის ოკუპაციის დროს დაიღუპნენ. ისინი იბრძოდნენ საქართველოს ერთიანობისთვის. ამ იდეამ და ამ ინიციატივამ დღეს გააერთიანა სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებების ადამიანები. დედაქალაქის საკრებულოს
50-ვე წევრი სპეციალურად შეიკრიბა იმისთვის, რომ სოლიდარობის აქციაში, ხსოვნის აქციაში მიეღოთ მონაწილეობა, მათ წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს ყველა იმ ადამიანს, ვინც საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაიღუპა და როგორც საკრებულოს წევრები ამბობენ, ასეთ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ გვახსოვდეს ჩვენი ქვეყნის გმირები. ის რომ ყაყაჩო არის სიმბოლო სამშობლოსათვის გაღებული სისხლისა და ის რომ აი ჩვენ ყაყაჩოები კერძზე გვაქვს დაბნეული, ნიშნავს იმას, რომ ყველა იმ მეომრის, ყველა იმ ადამიანის ხსოვნა არის ჩვენ გულებში, ჩვენ გულთან ახლოს. და ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ საკრებულოს თითოეული წევრისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ხსოვნის კვირეული დაიწყო სწორედ თბილისის საკრებულოს ისტორიულ დარბაზში. არ მეგულება საქართველოში ადამიანი, რომელსაც არ ტყივა იმ დაღუპული გმირების სიცოცხლე, რომელიც შეეწირა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენი ქვეყნისთვის დაღუპული ბიჭები, ჩვენი თანატოლები, ჩვენი ცოტა უფრო ახალგაზრდები გვახსოვდეს მართლა ყოველდღე, ჩვენი მომავალი თაობა გავზარდოთ ისე, რომ მივაწოდოთ მათ ინფორმაცია, რომ სწორედ მათი უკეთესი მომავლისთვის დაიღუპან ეს ხალხი. ვინც დღეს ამ აქციას და ინიციატივას შეუერთდა ამბობდა, რომ ჩვენ ყველას გვტკივა საქართველოს გმირების დაღუპვა და ჩვენ ყველანი მზად ვართ, რომ სოლიდარული ვიყოთ ამ აქციის მიმართ. ლატარის კომპანია შეუერთდა დღეს სოლიდარობის აქციას. ყველა თანამშრომელი მზად არის, რომ ერთი კვირის განმავლობაში მკერდზე გულთან ახლოს ატაროს ეს ყაყაჩოს სიმბოლო. ასევე შეუერთდნენ ამ აქციას ექიმები, რომელთა კოლეგებიც იყვნენ ფრონტის ხაზზე და საკუთარი სიცოცხლის ფასად ისინი სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად იბრძოდნენ. დღევანდელი კვირეული, რომელიც ერქმება ხსოვნის კვირეული გმირებს, რომელთაც თავი დადეს და სიცოცხლე გაწირეს სამშობლოსათვის, ეს არის მარად სახსოვარი ჩვენთვის, ქართველი ხალხისათვის, მათი არ დავიწყების კვირეულია. ჩვენი ეროვნული სკრინინგ ცენტრი და მისი გამარჯვებულ ქალთა კლუბი უერთდება ამ კვირეულს. უსურვებს საქართველოს გამთლიანებას. თითოეული ჩვენთაგან ჩვენი თანამშრომლები, ნებისმიერ მოქალაქე, ვინც უბრალოდ ამ პატარა ყაყაჩოს გაიკეთებს, კიდევ ერთხელ გაიხსენებს ამ ადამიანებს, კიდევ ერთხელ გაახსენებს სხვას თუ რა მოხდა და უბრალოდ კიდევ ერთი შემახსენებელი მომენტი იქნება იმისთვის, რომ არ დაგვაუწყდეს ეს ყველაფერი. ხსოვნის აქცია და სოლიდარობის აქცია დღეს თბილისში დაიწყო და ძალიან მალე მთელ საქართველოს მოედება და ეს იქნება ნიშანი იმის, რომ ჩვენ ქართველებს გვყავს გმირები, ჩვენ გვახსოვს ჩვენი გმირები. საქართველოს აგვისტოს ომის გმირებს იხსენებს ნინო გომართელი გვერდებოდა მოამბის ღია ეთერში. მადლობა ნინო. აგვისტოს ომში